Dragostea mogesalobit eterși ახალი 6-ზე, 2-ნი გეკვერენჩკლაძესთან ერთად. Biznesmenișulis șehvodra sexesebis garaši ar zugdici chaublia. Randomime kalbatoni șehvodris mslelobisas Miša skandirebda mecxri arxistvis ki mat ar daumalot, rom isini naționaluri mozdraobis aktivistebi ibnen. Upro metits ert-ertma kalbatonma ganatskhada, rom mas khelisuflebam binaachka da amis gamo aktivirobs. Irakli Alasanias mamapapiseuli sakhlis ezoshi gamartuli șehvodra endrat bravalritskhovani iqo rom imdebali aghmashanis kuchaze drobit mankanebis mozdraoba shetetsa. Satsopshi sokhlis meuneobis ministri Zaza Goroziats aghmochinda, romelis aktsias tvals mankanidan adebnebda. Მეცხრეარხის ჟურნალისტმა ministris მანქანას ფოტოები გადაუღო, რა დროსაც კოროზიამ დაბურული მინები ჩამოწია და ჟურნალისტს მოუწოდა თამამად ემუშავა. Ერთმანეთს დაუპირისპირდნენ სამეგრელოს მედია ორგანიზაციისა და სააგენტო ინფოცხრის ჟურნალისტებიც. Cartul Iosnevis, activistii se odmadag, a vaciogurat Israelul, mobilul Rigi, pe schelm zvanele Gheorghi Gogohia, Kushinda, a vesta amdrom de modulis și enobașim opeva. Rogos, dacă vei bisa zgairu, cam as narcoticis, mohmare bașian, șena, hoașia, dana, șaulebentum, sa pralisa, ca neba, cer ar muhtara. Gogohia, sa advocat, izganț, ha debit, dacă vei bisa da tachit, cu izdros, ar arti sa aici o gare, mă iba da pixirda. Cartul Iosnevasim zgausi, dacă vei bisa și de basa da politicul, devna ze sau broben, tabat Gheorghi Gogohia, tau stamna și avet arți, nu sta dumili suplebit sargeblops. Ძალიან საეჭვოა ფაქტი აყვანის, რადგანაც გიორგი გოგოხი არ უნდა ყოფილიყო ფიზიკურად იმ ადგილზე, სადაც მოხდა აყვანა. Ამაზე მეტყველებს ის ფაქტიც, რომ თვითონ სპეც სამსახურის იქ გაჩენა არის თვითონ საეჭვო, რადგანაც მისვლის ადგილზე 15 წუთში მოხდა მისი აყვანა. Როდესაც დაკითხვა დაიწყო, სოდის სამსახურის უფროსის მოადგილემ თვითონ აწარმოა ფაქტობრივად გამოკითხვა. Გამომძიებელი, რომელიც რამდენიმეა ჩართული საქმეში, აბსოლუტურად კითხვას არ სვამდა. Ვიცით, რომ ადამიანთა ესე უტიფრად ჩაუდეს ჯიბეში შპრიცი, ამოუღეს და უთხრეს, რომ თქვენ გაკავებთ, აი ამ ბრალდებით. Და ამან მიიღო ტენდენციის ხასიათი, მარტო ბოლო ორი დღის განმავლობაში ეს არის 200 საქმე, მაგრამ თუ მთლიანად ავიღებთ, რა ხდება, ხო, დაჯარიმებები, სამსახურიდან გაშვებები, ესეთი ნარკოტიკების ჩადებები, ავტომანქანების გადაყვანების საჯარიმო მოედანზე და ასე შემდეგ და ასე შემდეგ, ეს ყველაფერი იძლევა ძალიან მძიმე სურათს. Სამეგრელოში კურორტ ლებარდეს მთებში სამხედრო წრფლები მიმდინარეობს. ლებარდესკენ მიმავალი ერთადერთი საავტომობილო გზა კი სამხედროებს აქვთ გადაკეტილი. ადგილობრივები მეცხრე არხის ჟურნალისტებთან ყვებიან, რომ წრფლები მას შემდეგ დაიწყო, რაც ირაკლი ალასანიამ განაცხადება გააკეთა, რომ ზუგდიდში უკანონო შეერაღებული დაჯგუფებები ექმნება. ადგილობრივები ამბობენ, რომ სწორედ აჟიოტაჟის შემდეგ ზუგდიდიდან ლებარდეს მთებში გადმოინაცვლეს. Უფრო დაწვრილებით 9 საათზე დღის მთავარ გამოშვებაში ნახავთ. არის სამოქალაქო ფორმაში. ხერგეთ ვერაფერს. არ მაქვს უფლება. Rodadia n-am ținut și s-am hotărât să mănânc nebi. Te chis nici nu dădia n trez trezidat, hamitat. Magram, așa, îi crasa că te bine dar așteptă băi că am ales informația n-a dat mi-aram magda. Alasani am rugat că te-ai zgânt să te bebi mismere aria neseni a kitra aruici așa. Ima sucașur de bătuva, ima sucașur de bămara. În perioada de aria nu cu a kitra. Kurdoba binaši ukanono shekhtsebit chinega sakme da saministro metsxri arkhis reportioris Nodar Chachuas binaši mokhtar paktan dakavshirebis sisxli samartli sakme 177 mukhlis mesame nazlit aghzra. Miukhedavot imisa rom Chachuas bindan araferi dakargula. Aghishruli mukhli 4-dan 7 tslande tavisuflebis akhvetas itvalisinebs. Jurnalist Nodar Chachuas sakhshi tsukhel gvian sagamos usnobi pirebis sheichnen. Saskhorobel binaši dabrunebul Chachuas piradi nyuvtebi areuli dakhta misi ganxadebit puli da zvirpasi nyuvtebi ara atsagebuli. Jurnalistva politsias tsukhelve mimarta da mimdinareobs gamozieba. Ხი ცოტა ხნის წინ იუწყებოდა, რომ ნოდარ ჩაჩუას უცნობი პირები ტელევიზიიდან თანამშრომლების შესახებ პირადი ინფორმაციის გატანის მიზნით აშანტაჟებდნენ. ტელეკომპანიამ ინციდენტის გამოძიების თხოვნით საქართველოს მთავარ პროკურატურასაც მიმართა. პირველი ნახე იმის ფარდა და რაც საეჭვოდ მეჩვენა, რომ იყო ჩამოგდებული და ტელეფონზე ან ვისაც ველაპარაკებოდი იმას უთხარი კიდევაც, რომ ჩამოგდებულია. Შემოვედი ეგრევე, შემოვაღე ეს კარი, ამ კარს ავკეტავ მესაერთოდ და ხედა პირველი აქ სიგნალი იყო და რაც მომხდა თვალში იყო ეს ფარდა თვითონ ჩამოვის და აქ რომ რაღაცა ჩამოწოლილი იყო და ვიფიქრე რომ
უცებ მეგონა რომ ვიღაცა იწვა საერთოდ და გავაღე ეს რო ავანთე შუქი და რო დავინახე ჩამოგდებული ისა მივიხედე და აი ეს გადმოკრილია ყველაფერი აბსოლუტურად გადმოკრილია ციგნები ფურცლები არაფერი იქვე სადაც ის არის გადმოკრილი არის მეორე კარადისი კომპიუტერის მაგიდის ისიც და იქიდო ფულიც ოღონ არ იყო ფული ჩამალულა თქვათ ისე იმაში ის თვითონ ბაბკა ზევითა იმაზე იდო და ის აგერ ქვევით ებდოდა ნახე და ფული ყველაფერი ის არის ორ წელზარ ნახევარი ამინაში ცხოვრობდა ეგეთი ფაქტი ჯერ არ ამინაში არსებობდა ვაქვი არის ოქროს რაღაცა ის იყო მაგრამ აქვე ამაშივე არა აფერი არ არის თვითონ ის წაღებული ყველაფერი ეს არ რას უაი ანუ არც არის არაფერი სხვა არაფერი ისა 1-3 წელიწადი იქნება და პატრონი თვითონ ცხოვრობს საბერძნეთში გასაღები ზუსტად არ მახსოვს მეორე ქონდა და ნათესავს მიოცია მსგავსი შემთხვევა თუ გასაღება თქვა და ახლა მოხდა თქვენ ახლა ცხოვრობს და არა არა ესეთი რამე არასდროს არ იყო ჩვენებაში ფიქრობ რომ ეს არის გაგძელება იმ მოქალაქის შანტაჟის რომელსაც ადგილი ქონდა ნოდარ ჩაჩუას მიმართ და რომელსაც მიმდინარეობს ავტრულია სისხლის სამართლის საქმე და მიმდინარეობს გამოძიება ეს არის ფაქტიურად პასუხი გამოძიების კი არ გამოიძია საქმე რეალურად იმ მუქარის და შანტაჟის არამედ ამით ეს არის პასუხი ფაქტობრივად და ეს არის გაგრძელება ფაქტიურად საგამოძიებო ქმედები მიმდინარეობდა მთელი ღამის განმავლობაში აი დილას უკვე დავიკითხეთ ასე და შესაბამის დაწესებულებაში შესაძლოა რაიონულ განყოფილებაში სადაც მივეცით ჩვენება აღნიშნულ ფაქტთან დაკავშირებით ჩვენს მიერ მიცემული ჩვენების შემდგომ ველოდებით უკვე შესაბამის რეაგირება სამართლ დამცავი ორგანოებისგან აი შემოგვიმე შეიძლება მოხდეს მესამე ნაწილი ასევე ფინეში სადაც ეს შეიძლება ინციდენტი მოხდა აღებული ისიც სანაპეჭდების პრესლები და გადაგზავნილია ექსპერტიზას ახსრულების ეროვნული ბიურო კახაკალაძის ქონებას აუქციონზე გაიტანს. ადვოკატი შალვა თადუმაძე განმარტავს, რომ ახსრულების ყველა კანონი და ახსრულება კანონის დარღვევით მიმდინარეობს. ადვოკატის განმარტებით სასამართლომ განაჩენი 2012 წლის 10 აგვისტოს გამოიტანა და კალაძეს ჯარიმის გადახდის ვადად 7 დღე განისაზღვრა. იმ შემთხვევაში თუ კალაძე ჯარიმას არ გადაიხდი და მის ქონებაზე ახსრულება 17 აგვისტოს უნდა დაძღებულიყო, თუმცა საახსრულებო ფურცელი სააპელაციო სასამართლომ 14 აგვისტოს გააგზავნა და კალაძის უძრავ მოძრავი ქონების ჩამონათვალი 5 დღის ვადაში მოითხოვა. აღნიშნულ 17 მილიონს დაერიცხა კიდევ საახსრულებო საფასური 1,186,000 ლარის ოდენობით, რაც უკანონო ქმედებაა, რადგან აღსრულება არ უნდა მიმდინარეობდეს იმ მარტივი მიზეზით, რომ 17 აგვისტომდე კახაკალაძეს აქვს უფლება მოიფიქროს და გადაწყვიტოს გადაიხდის თუ არა აღნიშნულ ჯარიმას. მიუხედავად ამისა, საახსრულებო წარმოება სასწრაფო წესით არის დაწყებული. კახაკალაძის საქმესთან დაკავშირებით საახსრულებო წარმოება მიმდინარეობს, მაგრამ ეს იძულებითი ახსრულების პროცესი არ არის. ამის შესახებ ინტერპრეს ნიუს ახსრულების ეროვნული ბიუროს პრესსამსახურში განუცხადეს. მათი ინფორმაციით საახსრულებო პროცესი იძულებით ხასიათს იმ 7-დღიანი ვადის გასვლის შემდეგ მიიღებს, რომელიც კახაკალაძეს დაკისრებული ჯარიმის გადახდისთვის განისაზღვრა. თუ რა ითვალისწინებს იძულებითი ახსრულების პროცედურები, უცხებაში არ დააკონკრეტეს. კოალიცია ქართული ოცნების ტყიბულის მაჟორიტარ დეპუტატობის კანდიდატი ელისო ჩაფიძე ლიკვიდაციის გეგმაზე საუბრობს. ჩაფიძის განცხადებით ხელისუფლება მის წინააღმდეგ ბრძოლა ბინძური მეთოდებით დაიწყო. მისი განმარტებით არსებობენ მოწმეები და არსებობს იმ თათბირის ჩანაწერი, რომელზეც ტყიბულის კუდის უფროსი კობა შარვაძე თანამშრომლებს ავალებს. დეტალურად შეისწავლონ ჩაფიძის გადაადგილების მარშრუტი, ავტომობილის ტექნიკური მხარე და ისიც კი თუ რომელ მხარეს ჩდება ავტომობილში გადაადგილების ასელისო ჩაფიძე. ზეწოლა სპორტსმენებზე ლევან ჯომარდაშვილი 28 ივლისის პროფესიულ კრივში მსოფლიო ჩემპიონი გახდა. ის ამბობს, რომ კარალეთის ინციდენტის წინ ადგილობრივმა ხელისუფლებამ კახაკალაძის წინააღმდეგ მხარდაჭერა სთხოვა, რაზეც სპორტსმენმა უარი განაცხადა. ჯომარდაშვილის თქმით, სწორედ ამ უარის შემდეგ დაიწყო მასზე და მისი ოჯახის წევრებზე ზეწოლა. მსოფლიო ჩემპიონი უკვე კოალიცია ქართული ოცნების წევრია. ზეწოლაზე კოალიციის კიდევ ერთი მხარდამჭერი სპორტსმენი საუბრობს. მსოფლიო სამგზის ჩემპიონი კიკბოქსინგში ვობა ჯანეზაშვილის განცხადებით მას პოლიციელები უთვალთვალებენ. კარალის პოლიციაში კი ამაზე კომენტარს არ აკეთებენ. შეუძლიეს და დასტუროს, რომ ჩემი ძმა იმ დროს იყო გადაწყვეტილი მქონდა, რომ გავხდარიყავი ქართული კოალიციის წევრი. ჩამოვედი და გავწევრიან და მის მერე რა ვიცი, ჩემს მიმართ არის ეწოლები, არის რაც მუქარები. ჩემი ძმა დაიჭირეს, რაღაცა
umizezot, radat sisulelis gamo. Imdros, radrosat debne brals, imdros chem zmas ojashi edzina. Odi anguts komankani mogdeben. Tidi quradgebis centrshi vart migvatsileben, mogatsileben, mara chven evrotis khalkhi, romelits chven dgevart simartlis gverdze, kartveli khalkhis gverdze, kartuli otsnebis koalitsiis gverdze. Da piradat baton biznesmeni shvili zgvardze chven ar vart is khalkhi romshi kveshinodes chven qvals shinega sakme da saministroshi pres tsentri da gaktsema qolanaer pasqos საქართველოს ოლიმპიური ნაკრების წევრი ბეთქილ შუკვანი ლონდონში იმყოფება და სასამართლოში სარჩელის შეტანას გეგმავს. ძიუდოისტი იურიდიული დახმარებისთვის ადვოკატო კომპანიას მიშკონდა რეიას მიმართავს. შუკვანი როგორც მსაჯების, ისე საქართველოს ოლიმპიური ნაკრების წინააღმდეგ აპირებს სარჩელის შეტანას. ოლიმპიური ქარტიის მიხედვით სპორტსმენის პოლიტიკური ნიშნი დევნა კანონით ისჯება. შუკვანის მტკიცებით მას საქართველოს ნაკრების წევრები ქართული ოსნების მხარდაჭერის გამო ავიწროვებდნენ. ჩავალაგე ეს პატარა სუნკა რაც ქონდა დიდი სუნკა წარწამო მიღია რაც მჭირდებოდა გზაში ეგენი ჩავდევი პასპორტი ესენი და მე ჩორნი ხოდი რასაც ქვია მაგიდან გავედი და რო ჩავედი პირველ სართულზე დამხვდნენ იქ გარეთ ვიღაცები იდგნენ პირველ სართულდან ისე მეორე სართულზე ავედი გავაღე ეს ფანჯარა ფანჯრიდან გადავხტი ეზოში და კიდე ეზოდან იყო პატარა გადასახტომი გადასახტომიდანაც გადავხტი რა რაც შეეხება თვითონ კიდე ერთხელ ვალენ ალბათ კითხავ და გეტყვით რომ იქ ვინმე მიუვარდა 10 კაცი მთვალი ეს არის აი ვოთ აბსურდი საქველმოქმედო ფონდ ატუს საჩხერეში გზების რეაბილიტაცია უგზალეს. შესაბამისი წერილით მუნიციპალიტეტის ზედამხედველობის სამსახურმა ატუს დღეს მიმართა. წერილის თანახმად საქველმოქმედო ფონდის მიერ საჩხერის შიდა გზების რეაბილიტაცია დასჯათქმედებად არის შეფასებული და თვითნებობისა და საკუთრების ხელყოფის კვალიფიკაცია აქვს მინიჭებული. გამგეობის ზედამხედველობის სამსახურის ხელმძღვანელი ზაზა ნადირაძე მისი სამსახურის წერილთან დაკავშირებით კომენტარს არ აკეთებს. რატომ უნდა შეწყდეს გზის სამუშაოები საჩხერეში? კავშირები სხვა კომენტაროთ არავის არ კომენტარს არ აკეთებ, თუ თქვენ ნახეთ იქ წერია გასაგებად. მოდით უკომენტაროთ. ექსპერტი და კოლუმბიის უნივერსიტეტის პროფესორი ლინკოლ მიჩელი საქართველოს წინასაარჩევნო გარემოზე ანალიზს აკეთებს. მისი თქმით, მოახლოებული საპარლამენტო არჩევნები შეერთებული შტატების განსაკუთრებული ყურადღების ცენტრშია. თანაბარ საარჩევნო გარემოზე სამართლიან არჩევნებსა და მას მედიის ხელშეუხებლობაზე დღეს უკვე ვაშინგტონში ღიად საუბრობენ. რაგზას აერჩევს საქართველოს და როგორი იქნება შეერთებულ შტატებთან მისი მომავალი ურთიერთობა ლინკოლ მიჩელის აზრით ამ ყველაფერს პასუხი 1 ოქტომბერს გაეცემა. ცვლად ამერიკელი ექსპერტის შეფასება ნახეთ მთავარ გამოშვებაში ზუსტად 9 საათზე. I think if a bad ერთგვარად შემაშფოთებელია წინასაარჩევნო ვითარება ხელისუფლების მიერ ოპოზიციაზე მზარდის ეწოლა არჩევნების დემოკრატიულად ჩატარების პროცესს უკვე ეჭვის ქვეშ აყენებს. მაგალითად თუ დილით ბიძინა ივანიშვილის საუზმობას გადაწყვეტს, ხელისუფლებას მისი დაჯარიმება 10 მილიონი შეუძლია, ხოლო მოგვიანებით სადილსა და ვახშამზე კიდევ 40 მილიონიან ჯარიმას დაუმატებს. ანალოგიური ვითარებაა ქართული ოსნების სხვა აქტივისტების მიმართაც. ხელისუფლებას ასევე ძალიან მარტივად შეუძლია მათი პირადი ანგარიშების დალოქვა. აქედან გამომდინარე ობამას ადმინისტრაცია ისათვის საგულისხმოა თუ როგორ წარიმართება არჩევნები და რამდენად დასული იქნება დემოკრატიული ღირებულებები. ზაქარია ქუცნაშვილის დღევანდელ განცხადებას ცენტრალური საარჩევნო კომისია პასუხობს. ცესკო მოუწოდებს ამომრჩეველთა სიის მონიტორინგით დაინტერესებულ ორგანიზაციებს მათ მიერ აღმოჩენილი ხარვეზები დროულად მიაწოდონ ამომრჩეველთა სიების დაზუსტების. უზრუნველყოფის კომისიას ან ცესკოს მიუხედავად იმისა, თუ როდის დაიყოფა სია საარჩევნო უბნების მიხედვით. განცხადებაში ნათქვამია, რომ საარჩევნო ადმინისტრაციამ უკვე მოახდინა ამომრჩეველთა ერთიანი სიის დაყოფა და ოლქების მიხედვით და იმ საარჩევნო სუბიექტებისთვის გადაცემა, ვინც კი ამგვარი თხოვნით მიმართა ცესკოს. ამურჩეველთა უბნებად დაყოფას ეს შრომატევადი პროცესია, რომელიც საარჩევნო ადმინისტრაციის მხრიდან მნიშვნელოვან დროსა და ძალისხმევას მოითხოვს. ამასთან საარჩევნო კალენდარი ითვალისწინებს გარკვეულ ვადებს საარჩევნო უბნების საზღვრების დასუსტებისა და გასაჩივრებისთვის. ამიტომ კანონმდებლობა ცესკოს აღნიშნული პროცესისთვის ვადას აძლევს არჩევნებამდე 34 დღემდე, ანუ 28 აგვისტომდე აღნიშნულია განცხადებაში. ქართულმა ოცნებამ საარჩევნო სიებში 189000 ეგრეთ წოდებული მიწერილი ამომრჩეველი აღმოაჩინა. კოალიციის ადვოკატმა ზაქარია ქუცნაშვილმა დღეს გამართულ საგანგებო ბრიფინგზე ამ ფაქტს დაკანონებული გაყობება უწოდა. ქუცნაშვილმა დღეს განაცხადა, რომ საქართველოს პარლამენტის წინაშე უნდა დაისვა საკითხი საარჩევნო კოდექსში ცვლილებების შეტანის თაობაზე და ყველა მიწერილ ამომრჩეველს, რომელსაც მესაკუთრის განცხადების და იუსტიციის სამინისტროს გადაწყვეტილებით რეგისტრაცია გაუქმდა, არ უნდა შეიყვანონ ერთიან საარჩევნო სიაში ძველი რეგისტრაციის მიხედვით. ქუცნაშვილის განცხადებას მამუკა კაციდაძემ უპასუხა.
მრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიის თავმჯდომარემ განაცხადა, რომ დაუშვებელია საქართველოს 80,000 მოქალაქისთვის, რომელმაც სახლები კრედიტებისა და ვალების გამო დაკარგა, საარჩევნო ხმის უფლება ჩამოერთვას. კაციდაძე ხაზგასმით აღნიშნა, რომ მსგავსი ქმედება 2010 წელს ნაციონალურ მოძრაობამ ჩაიდინა. დაუკანონეს ხმის მიცემის უფლება, როგორც შეგახსენეთ, განსხვავებით 2010 წლის არჩევნებისაგან. ჩვენ მივიჩნეთ, რომ ეს არის დაკანონებული გაყალბების მცდელობა. Специально ცალკე უდგავენ მაგიდას ამ ადამიანებს იმისათვის, რომ ადვილად აკონტროლონ ეს ფიქტიური ამომრჩევლები მოვლენ თუ არა იმ დღეს და მისცემენ თუ არა ხმას. ცოტა გაუგებარია, როდესაც საქართველოს მოქალაქეს, რომელმაც დაკარგა ქონება, ბინა, სახლი და წაერთვა რეგისტრაციის ადგილი, ოპოზიციის წარმომადგენელი ითხოვდეს, რომ წავართვათ ასეთ ადამიანს ხმის უფლებაც. 2010 წელს ნაციონალურმა მოძრაობამ, ხელისუფლებამ 80,000 საქართველოს მოქალაქეს წაართვა ხმის უფლება, ამოიღო საერთო სიიდან. ეხლა რატო წაართმევდა მართველი პარტია 80,000 ამომრჩეველს ხმის უფლებას, ისინი რომ მისი ამომრჩევლები ყოფილიყვნენ? ლოგიკური კითხვაა, ხო? როგორც ასეთი. ჩვენ ამომრჩეველთა სიების დაზუსტების კომისიაში მორიგ სლომაზე ამომრჩეველთა სიების დაზუსტების მეორე ეტაპის მიმდინარეობის შესახებ ისაუბრეს. კომისიის თავმჯდომარის მამგვა კაცდაძის თქმით, პროგრამა კარდაკარი კიდევ ორ კვირას გაგრძელდება. პროგრამის ფარგლებში ამომრჩევლის მეშვეობით უზუსტობების გამოსწორება ხორციელდება. რულად არ დამთავრებულა სიების დაზუსტების პროცესი და იგი გაგრძელდა 1 აგვისტოდან 1 სექტემბრამდე მეთოდით ამომრჩევლიდან სიამდე. ანუ მას შემდეგ, რაც ჩვენ უკვე განვაახლეთ სია, დავაზუსტეთ სია, როგორც უკვე გითხარით და არაერთგზის აღმინიშნავს, 1,100,000 მეტი დაზუსტება განვახორციელეთ, რომელთაგან 900,000-ზე მეტი აისახა ამომრჩეველთა ერთიან სიაში. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია სახელმწიფო აუდიტის სამსახურს საარჩევნო სუბიექტების პოლიტიკური რეკლამების შესახებ ახალი ბრძანების გაუქმებისკენ მოუწოდებს. როგორც საიას განცხადებაშია ნათქვამი, 6 აგვისტოს ბრძანება კანონით დადგენილ ჩარჩოებს ხდება, რადგან აღნიშნული უწყების კომპეტენციას არ მიეკუთვნება განსაზღვრო საარჩევნო სუბიექტების მიერ მედიასთან რეკლამის განთავსების მიზნით გარიგებაში შესვლის წესი, ანგარიშორების სახე და გადახდილი თანხის მოცულობა. ამასთანავე ახალგაზრდა იურისტები ხაზს უსვამენ იმ გარემოებას, რომ სახელმწიფო აუდიტის სამსახურს არ წარმოუდგენია კონკრეტული საბუთება, თუ რატომ გახდა აუცილებელი აღნიშნული წესების შემოღება და რა კონკრეტულ მიზნებს ემსახურება. ახლა უკვე გამოდის, რომ ორმაგი ანგარიშგება უწევთ მათ და უნდა ანგარიშვალდებულები არიან როგორც კომისიის, ასევე სახელმწიფო აუდიტის სამსახურის წინაშე. მაშინ როდესაც მედია ისედაც საარჩევნო პერიოდში და ოფიციალურ წინასაარჩევნო პერიოდში ისედაც ძალიან დაძაბულ რეჟიმში მუშაობს, ეს შეიძლება იყოს და აუცილებლად იქნება დამატებითი ტვირთი ამ პირობის დარღვევა შემდეგ იწვევს სანქციებს და შეიძლება რომ სანქციებიც დაეკისროთ მედია ორგანიზაციებს. ოზურგეთში ერთ-ერთ საკანცელარიო მაღაზიაში ვაკიჯვრის რწმუნებული ვანო მდინარაძე გაურკვეველი მიზეზით პირადობების ასლებს აკეთებდა. ამ ფაქტს შემთხვევით ინფოცხრის გადამღები ჯგუფი შეესრო, რომლის დანახვაზეც მან სასწრაფოდ გადამალა რამდენიმე ათეული ასლი და 1000-მდე პირადობა, ხოლო თავისი ვინაობისა და თანამდებობის გამხელა არ ისურვა. გამგებლის განცხადებით, ყველა პირადობა მას ეკუთვნის, რამდენი პირადობის დამადასტურებელი მოწმობა აქვს ვაკიჯვრის რწმუნებულს და რატომ აკოპირებდა დოკუმენტს, დეტალები ნახეთ 9 საათზე დღის მთავარ გამოშვებაში. და პირადობის მოწმობები. რა ხდება? ხომარიც ეს პიროვნება ვინ არის თქვენ? მე ვიცი რომ ნათესავია ჩვენი პროცესი. დიახ, სახელი გვარი ხომარიც. როგორ არის? თუ შეიძლება სახელი და გვარი. ბანოქია, მაგრამ გვარი თეო. რატომ მაგა? აქვს პიროვნებას სხვისი პირადობები, აგეთებს ასლებს. მაგრამ პირადობა გადაიღე მაგის უბრალოდ მაგა. პატრიარქის საქველმოქმედო ფონდის ხელმძღვანელი ლაშა ჟვანია ქრისტიან დემოკრატების წინასაარჩევნო კამპანიის იმ ნაწილს ეხმაურება, სადაც საუბარია საპატრიარქოსთვის ბიუჯეტის გაუთმობგებასთან დაკავშირებით. ჟვანიამ საკუთარი პოზიცია ფეისბუქის გვერდზე გამოაქვეყნა და იგი ქრისტიან დემოკრატების ამ განცხადებას, რომელიც გუშინ გააკეთდა პოპულისტურს უწოდებს. პატრიარქის საქველმოქმედო ფონდის ხელმძღვანელის ამ განცხადებას ქრისტიან დემოკრატების ერთ-ერთი ლიდერი ინგა გრიგოლია გამოეხმაურა. ვცდილობთ ამის შესახებ დღის მთავარ გამოშვებაში.
სადმე თუ კი გინახავთ ქრისტიან დემოკრატების რომელიმე პოლიტიკურ ღონისძიებაზე ერთი სასულიერო პირი მაინც ეს არ ყოფილა და ამიტომ მიხედონ იმ ლიდერებს რომლებიც ხანღვინის დაყენების ტექნოლოგიებს არკვევენ პრეზიდენტის სახით სასულიერო პირებთან ერთად და ხან კი მიდიან და პატრიარქის გვერდზე ჩდებიან კიდევ დანარჩენები იმის ნიშნად რომ თითქოს საპატრიარქოსგან აქვთ პოლიტიკური მხარდაჭერა ცხინვალის შემოგარენში ქართულ სოფლებს მთლიანად დაანგრევენ როგორც რუსული გამოცემა ინვესტია იუწება მის შესახებ ეგრეთწოდებული სამხრეთოსეთის დეფაქტო პრეზიდენტმა ლეონიდ თიბილოვმა განაცხადა დეფაქტო ხელისუფლება ასევე აპირებს ამ სოფლების დასახელებებიც გააქროს რამდენადაც ქართული სოფლები როგორც დასახელებული პუნქტები არსებობას შეწყვეტენ ცხინვალის დეფაქტო ხელისუფლების გეგმები სავარაუდოდ სულ 8 სოფელზე გავრცელდება რომლებიც მოსახლეობა 2008 წლის ომის დროს დატოვა მათ შორისაა კეხვი ფურთა აჩაბეთი აღსანიშნავია რომ აგვისტოს ომამდე ქართველები დასახლებულ სოფელში თამარაშენში სახლები დე ფაქტო ხელისუფლება 2008 წლის ომიდან რამდენიმე თვეში ბულდოზერების გამოყენებით მთლიანად დაანგრია და იქ ახალი მიკრორაიონის მოსკოვსკის მშენებლობა დაიწყო სადაც ძირითადად რუსი სამხედროების ოჯახები ცხოვრობენ თიბლოვის თქმით ქართული სოფლების ტერიტორიებზე გაჩნდება ახალი სამრეწველო და სასოფლო სამეურნეო ზონები აგვისტოს ომის შემდეგ ეგრეთ წოდებულ სამხრეთ ოსეთს მოსკოვმა აღდგენითი სამუშაოებისთვის დაახლოებით 25 მილიარდი რუბლი გამოუყო თუმცა დე ფაქტო ხელისუფლებამ ამ თანხით ცხინვალსა და ოსურ სოფლებში დაანგრეული სახლების აღდგენა ვერ მოახერხა პრეზიდენტის ადმინისტრაციის ვებგვერდზე ქუთაისში 17 აგვისტო ერთჯერადად უქმე დღედ გამოცხადა ამის შესახებ განცხადება პრეზიდენტის ადმინისტრაციის ვებგვერდზე განთავსდა ეროვნული მნიშვნელობის კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის ბაგრატის ტაძრის აღდგენისა და ტაძარზე ჯვრის აღმართვის ღონისძიებასთან დაკავშირებით საქართველოს პრეზიდენტმა მიიღო გადაწყვეტილება რომ ქუთაისის მთელს ტერიტორიაზე მიმდინარე წლის 17 აგვისტო ერთჯერადად გამოცხადდეს დასვენების დღე აღნიშნულია განცხადებაში სასტუმრო აფხაზეთის ყოფილ ტერიტორიაზე სამაჩაბლოდან დევნილთა აქცია გაიმართა 2011 წლის 15 აგვისტოს 280 ოჯახი ხელისუფლებამ სასტუმროდან გამოასახლა და სანაცვლოდ $10,000 შესთავაზა თუმცა მათთვის 4 მილიონი ლარი იყო გამოყოფილი დევნილების უმეტესობა ამჟამად ქირით ცხოვრობს ისინი საცხოვრებელი ფართები დაკმაყოფილებას მოითხოვენ მათ ლტოლვილთა და განსახლების ახალ მინისტრსაც მიმართეს გამოყარეს ქუჩაში და არანაირი ერთი 10000 კომპენსაცია მოგცეს და იმ 10000 კომპენსაცია ჩვენ ვერაფერი ვერ გავაკეთებთ იმიტომ რომ ამ 10000 დღეს თბილისში კი და გარეუბანშიც ვერაფერს ვერ შეძლებთ ნეტა რა დავაშავებთ ჩვენ ყველაზე პირველი დევნილები ვართ 1980 წლიდან სამაჯაბლოდან საქართველოს გულიდან რა დავაშავეთ იმისთან რომ ჩვენმა სამინისტრომ ესე დაგვსაჯა მაშინ 22 წლის წირო გამორბოდი ვიცოდი რომ ჩემ ქვეყანაში დედაქალაქში მორბოდი როცა რუსებმა და ოსებმა გამომაგდეს აი ახლა გეკითხებით 2011 წელს რომ ამათმა გამოყარეს ბავშვები დაშინებულები არიან რა სადაც ვართ ქირებით იქაც ეშინიათ რომ ვიღაცა მოგვადგება და გამოგვაგდებს ახლა ახალ მინისტრს რო შევხვდით მინისტრის მოადგილეს შევხვდით გვეუბნებიან რომ დაგვაცადეთ ჩვენი ბრალი ხო არა იმაშინ ჩვენ ხო არ ვიყავი მაგრამ შენ ხო ეხლა მოხვედი და ხო ხარ ტოლვითთან გასახლების მინისტრი მაშინ მოხვედე და შეისწავლე ჩვენი საქმე კოალიცია ქართული ოცნების მაჟორიტარობის კანდიდატებმა თეა წულუკიანმა და ვიქტორ დოეძემ ჩუღურეთისა და ნაძალადევის რაიონებში ახალგაზრდული მოძრაობის ხელმძღვანელები წარადგინეს ჩუღურეთში ახალგაზრდულ მოძრაობას გიორგი ცინცაძე ნაძალადევში კი ირაკლი ამირანაშვილი უხელმძღვანელებს ქართული ოცნების წინასაარჩევნო კამპანიის დაწყებამდე ბევრად ადრე ეს ახალგაზრდები იდგნენ კოალიციის ლიდერის და ქართული ოცნების გვერდით არიან საოცრად ორგანიზებულები მაღალი მოქალაქეობრივი თვითშეგნების მქონე ახალგაზრდები და რაც თავარია მოქმედებენ დიდი შემართებით ძალიან მნიშვნელოვან დროს უნდა გავაკეთოთ მაქსიმუმი რომ ეს შანსი რომელიც ისტორიაში შეიძლება ეძლევა ახალგაზრდობას გამოვიყენოთ და შევწოლოთ ქართული რეალობა კოალიცია ქართული ოცნების გარდაბნის მაჟორიტარობის კანდიდატის სოფელ ქვემო და ზემო თელეთის მოსახლეობას შეხვდა და მათ საარჩევნო პრიორიტეტები გააცნო. კოალიციის ლიდერი მოსახლეობის პრობლემებით დაინტერესდა და მათი გადაჭრის გზებზე ისაუბრა. ადგილობრივებს წლებია სასმელი და სარწყავი წყლის გაუმართავობა აწუხებს სოფელში, რომლის მოსახლეობა ძირითადად მესაქონლეობას ეწევა გამხმარია საძოვრები. მთავარ პრობლემას ასევე უფასო ჯანდაცვის არარსებობა მოუწესრიგებელი ინფრასტრუქტურა სოფლის მეურნეობის გაუმართავობა წარმოადგენს. ეს ძირითადი პრობლემებია, რაზეც მოსახლეობა ქართული ოცნების გარდაბნის ის მაჟორიტარობის კანდიდატთან შეხვედრისას ისაუბრა. მამუკა არეშიძის განცხადებით, ქუშინ გამგეობის წარმომადგენლებმა სოფელში ჩამოიარეს და მოსახლეობა დააშინეს, რომ შეხვედრაზე არ მისულებდნენ.
გუშინ დაიარეს მთელი სოფელი და დღეს უამრავი ხალხი მომოსულიყო როგორც თვითონ ამბობენ და დააშინეს და მოკლედ ვერ მოვიდა. მოვიდა ეს პოლიტ ნაცი. მოვიდა ისინი ვისაც გასაკარგი ეთყობა არაფერი აღარა. სოფლის პრობლემას წარმოადგენს სარწყავი წყარო. თელეც აქ დაახლოებით 4000 ჰექტარი სახნავსაწესი. თქვენ თუ გინახიათ აქ სადმე გამწვანები 2008 წელში ეს დანადგარები გაყიდეს. კრისაკაჩ სადგური გაყიდეს. მოჭრეს. ეს მეორე გადამკაჩ სადგური სოფლის გაყიდეს და წაიღეს სხვათაშორის ახსტაფაში როგორც ვიცი. ხუთიანი რწმუნებული სამუშაო ოთახში მეცხრე რახმა ლანჩხუთის მუნიციპალიტეტის სოფელ სუფსის რწმუნებული სამუშაო კაბინეტში პრეზიდენტის ფოტოზე აღბეჭდილი ნომერი 5 დააფიქსირა. რწმუნებულის თანაშემწე დარიელ ბლაგაძე კომენტარს არ აკეთებს და ამბობს, რომ ის ახლად დანიშნულია და არ იცის, როდის გამოიკრა ადმინისტრაციულ შენობაში ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ნომერი. მეცხრე რახმა რწმუნებულს ელგუჯა ჩხარტიშვილს ტელეფონით დაუკავშირდა. ჩხარტიშვილმა გვითხრა, რომ სამსახურში დაბრუნდებოდა, თუმცა სამუშაო საათებში ის ადმინისტრაციულ შენობაში არ გამოჩენილა და აღარ სატელეფონო ზარებს პასუხობს. იურისტი თამას დრაპაიძე საარჩევნო კოდექსის დარღვევაზე საუბრობს. კარგით, ახლა რა მოხდა მაღაზიაზე? ანუ გიყოს მაღაზა პრესენტი პრესენტრია და გიყოსები. ეს არის ადმინისტრაციული შენობა, აღმასრულებელი ორგანოს ერთ-ერთი ადმინისტრაციული შენობა და აქედან გამომდინარე საგიტაციო მასალის მასში განთავსება საარჩევნო კოდექსის შესაბამისად არ შეიძლება. ამ შემთხვევაში შესაბამის მიწება უნდა, რომელიც თქვენ ალბათ მიაწოდებთ ამ ინფორმაციას და გააკეთოს მასზე შესაბამისი რეაგირება. პრინციპში კანონი ითვალისწინებს 2000 ლარის ჯარიმას. თავისუფალი საქართველოს გურიის რეგიონული ოფისის ოფისი ენერგოპროჯორჯიას აბონენტების მოტყუებაში ადანაშაულებს. მიდია კეჭაყმაძის თქმით, კომპანია აბონენტებს ხელოვნურად გაზრდილ გადასახადს ახდევინებს, რაც მისივე თქმით ქვითრების 10 დღით დაგვიანებით დარიგებაში გამოიხადება. თავად კომპანიის ოზურგეთის ოფისში ბრალდებებს აი მიზეზით ვერ პასუხობენ, რომ პასუხისმგებელი პირები სამსახურში არ იმყოფებიან. აი კონკრეტულად დღევანდელი ფაქტი გახლავთ ის, რომ ამ კომპანიამ აწარმოა დაგვიანებით 14 დღის ვადით მოსახლეობიდან ელექტროენერგიის ტანხის ამოღება. რამაც გამოიწვია ის ფაქტი, რომ 13 თეთრის ნაცვლად ეს ტარიფი გაიზარდა 17 თეთრამდე და აქედან გამოდის 4 თეთრი, რომელიც უწევს მოსახლეობას დამატებით თავისი ჯიბიდან ამოღება, ეს თანხები სადმიდის და გვაინტერესებს უშუალოდ ვისი მითითებით მოხდა ეს. სოფელ ხევრის მოსახლეობას 2 წელზე მეტი ელექტროენერგია არ მიეწოდება. ადგილობრივებმა დახმარების თხოვნით მუნიციპალიტეტის ხელმძღვანელ პირებს არაერთხელ მიმართეს, თუმცა უშედეგოდ. მესტიის მუნიციპალიტეტის ლახამურის ტერიტორიული ორგანოს რწმუნებულმა ჯემალ ჭკადუამ მეცხრეართან სატელეფონო საუბარში განაცხადა, რომ ხევში ელექტროენერგიის მომარაგების პრობლემა არ არსებობს. რაც ტრანსფორმატორი აგერ დაიწვა ჩვენი, აფეთქდა და ხელმეორედ რომ მოიტანეს აქ ტრანსფორმატორი, იმის მერე სინამდვილეში ყოველთვის პრობლემა აქვს. ისედაც ყოველთვის პრობლემა ჰქონდა. ზოგან ცოცხალზეც არის მოდება, ამიტომ შუქის ძალა იკარგება. ამას ყოველას ხოთ ექსელსაც ხოთ, ჩვენ საკრებულოს უფროსსაც ხოთ, სულ ყოველას ხოთ, ვისთვისაც ხმა მიგვეწვინება. მაგრამ ყურადღებას არავინ არ გვაქცევს. დმანისის რაიონის ორი სოფლის ვარდისუბნისა და დიდი დმანისის მოსახლეობას ბუნებრივი აირი წლების განმავლობაში არ მიეწოდება. სოფელში გაზის მილები უკვე რამდენიმე წელია გაყვანილია, თუმცა გაზმომარაგება არც მილების გაყვანის შემდეგ დაწყებულა. როგორც ადგილობრივები აღნიშნავენ, რაიონული გამგეობა მათ პრობლემის დროულად მოგვარებას დაპირდა, თუმცა ვარდისუბნისა და დიდი დმანისის მოსახლეობა ამ დანაპირებს მხოლოდ წინა საარჩევნო დაპირებად მიიჩნევს და მისი შესრულების იმედი არ აქვს. ხუთი-ექვსი წელია გავიკეთეს და არ გაზი არაფერი პირდებია მიჩნეულა. როდის იქნება ეგ არ ვიცი. წყალი ჩვენ არა გვაქვს, სარწყავი წყალი ჩვენ არა გვაქვს, დასალი წყალი ჩვენ არა გვაქვს, გაზი არა გვაქვს. პირდებიან გექნებათო და რა იქნება არ ვიცით. იანვრიდან დღემდე აჭარაში ტურისტების რაოდენობა მილიონს გადააჭარბა, ინფორმაციას აჭარის ტურიზმის დეპარტამენტი არცელებს. ტურიზმის დეპარტამენტის ინფორმაციით წელს პროცენტული ზრდის მაჩვენებლით გამოირჩევდნენ პოლონელი ტურისტები. სწორედ ამიტომ ტურიზმის დეპარტამენტმა სიმბოლურად პოლონელი ტურისტები დაასაჩუქრა. მათ ისინი ჩარტერული რეისით ჩამოფრიდნენ, მათ ერთკვირიანი დასვენების პაკეტი გადასცეს.
Ianuaridan dremde აჭარაში ტურისტების რაოდენობა 1 მილიონს გადააჭარბა. განსაკუთრებული პროცენტული ზრდა აღინიშნება პოლონეთიდან. ამიტომ ტურიზმის დეპარტამენტის გადაწყვეტილებით ჩვენ დღეს სიმბოლურად მე მილიონი ტურისტი პოლონელი მოქალაქეები დავაჯილდოვეთ. მათ ტურიზმის დეპარტამენტიდან საჩუქრად გადაეცათ ერთკვირიანი დასვენება ბათუმის შერატონის სასტუმროში. აგრეთვე ტურიზმის ბათუმის ტურიზმის სააგენტომ გადასცა სასაჩუქრე პაკეტი სხვადასხვა ტურებით, ექსკურსიებით და სხვადასხვა ტურისტული აქტივობებით. გამოშვებას უცხოეთის ახალი ამბებით განმარგზობთ. პენტაგონი ირანს სირიის არმიის წვრთნაში ადანაშაულებს. ამერიკის შეერთებული შტატების თავდაცვის მდივნის განცხადებით ტეირანი ასადის ერთგულ მეომრებს ამზადებს და იარაღით ამარაგებს. პენტაგონში გამართულ პრესკონფერენციაზე ტეირანის ბირთვულ პროგრამასა და ისრაელ-ირანის დაპირისპირების თემაზე ისაუბრეს. ტეირანი დამასკოს იარაღით ამარაგებს. ირანის რევოლუციის დარაჯები კი სუნიტი მებრძოლების წინააღმდეგ ალავიტ მებრძოლებს წვრთნიან. ამ მძიმე ბრალდების შესახებ პენტაგონის შეფა ჟურნალისტებთან ისაუბრა. ლეონ პანეტას თქმით, რეგიონში ირანის მზარდი ინტერესი სიტუაციის გაუარესებაა. სრულიად ნათელია, რომ ირანი დიდ როლს თამაშობს სირიის კრიზისში. აშკარა, რომ ასადის რეჟიმის მხარდასაჭერად ირანის რევოლუციის დარაჯები სირიის სამთავრობო ჯარებს წვრთნიან. ეს ბუნებრივია, ჩვენ შეშფოთებას იწვევს. ლეონ პანეტამ ბრიფინგზე ისრაელ-ირანის შესაძლო დაპირისპირებაზეც ისაუბრა. თავდაცვის მდივნის განცხადებით ტეირანის ბირთვულ ობიექტებზე სამხედრო დარტყმა თელავივს ჯერ არ გადაუწყვეტია. I don't believe they've made a decision. Არმჯერა, რომ ახლა ისრაელი ირანს თავს დაესხმება, რა თქმა უნდა, ისრაელის სუვერენული სახელმწიფოა და თელავივში საკუთარი ეროვნული უსაფრთხოების ინტერესებიდან გამომდინარე მიიღებენ გადაწყვეტილებას, მაგრამ ვფიქრობ, რომ ისინი ირანს არ დაარტყამენ. რეალობა ისაა, რომ მოლაპარაკების რესურსი კიდევ არსებობს. ამერიკის შეერთებული შტატების შეიარაღებული ძალების გაერთიანებული შტაბების უფროსის გენერალ მარტინ დემპსის ვარაუდით, ისრაელს ირანის ბირთვული პოტენციალის სრული განადგურება არ შეუძლია. And I may not know about all. შეიძლება მე ყველაფერი არ ვიცოდე მათი სამხედრო ძალის შესახებ, მაგრამ იმ ინფორმაციით, რაც მაქვს, ისრაელს ირანის ბირთვული ამბიციების მხოლოდ დაყოვნება შეუძლია და არა განადგურება. პენტაგონის განცხადებამდე ერთი დღით ადრე ისრაელის მთავრობაში საკადრო ცვლილება მოხდა. ისრაელის თავდაცვის მინისტრად ავიდი ჩტერი დანიშნეს, რომელიც დარწმუნებულია, რომ ტეირანის ბირთვულ ობიექტებზე თავდასხმის შემთხვევაში ისრაელი მარტო არ უნდა დარჩეს. კაიროს ჰუმანიტარული დახმარების ჯგუფის ხელმძღვანელი დამასკოში ჩავიდა. ვალერია ამოსი ასადის ხელისუფლების პრემიერ-მინისტრსა და საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილეს შეხვდა. კაიროს სირიის მოსახლეობისთვის ჰუმანიტარული დახმარების გაზრდას აპირებს. მშვიდობიანი მოქალაქეების მდგომარეობა განსაკუთრებით ერთი თვის წინ დამძიმდა, როდესაც სირიის უდიდეს ქალაქ ალეპოში სამთავრობო ძალებსა და მეამბოხეებს შორის გადამწყვეტი ბრძოლა დაიწყო. კაიროს მონაცემებით სირიიდან დევნილთა რაოდენობამ 157,000 გადააჭარბა. ომი გამოვუცხადოთ იაპონიას. ასეთი რადიკალური მოწოდება დღეს პეკინში საპროტესტო აქციაზე გაისმა. მეორე მსოფლიო ომში იაპონიის დამარცხების 77 წლისთავზე ჩინელებმა იაპონიასთან ტერიტორიული დავა გაიხსენეს. ერთდროულად ორი საპროტესტო დემონსტრაცია იაპონიის წინააღმდეგ. ძირს იაპონური მილიტარიზმი. ამ ლოზუნგით პეკინსა და ტაიპეიში ტოკიოს დიპლომატიურ წარმომადგენლობებთან საპროტესტო დემონსტრაციები გაიმართა. იაპონიასთან სადაო დიაოის კუნძულების დაცვის ფედერაციამ პეკინში გამართულ აქციაზე ტოკიოს წინააღმდეგ ომი მოითხოვა. ჩინეთის რიუკიუს და დიაოის კუნძულების ოკუპაციის შემდეგ იაპონიას ახლა აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვაში ტერიტორიების მიტაცება სურს. იაპონია მონსტრი, ეშმაკი და მხეცი, ამიტომაც უნდა გავანადგუროთ. ამით ჩინელებს დავიცავთ. მოუწოდებთ ჩვენს ხელისუფლებას იაპონიას ომი გამოუცხადოს. დავიბრუნოთ კუნძულები, გავამათრახოთ მოღალატეები და გავაუქმოთ ჩინეთ-იაპონიის ხელშეკრულება აღმოსავლეთ ჩინეთის ზღვის შესახებ. უფრო რბილი განცხადებები გაკეთდა ტაივანში. როიტერის ინფორმაციით, იაპონიის წარმომადგენლობასთან შეკრებილი 100 მომიტინგე სადავო კუნძულების ტაივანისთვის გადაცემას ითხოვს. სამწუხაროდ ძალიან სუსტი მთავრობა ყავს. აქციის გარდა სხვა აღარაფერი დაგვჩენია. ჩვენი ჯგუფი ძალიან პატარაა, მაგრამ გვინდა ხმამაღლა ვთქვათ, რომ თუ ჩვენს მოთხოვნებს არ გაითვალისწინებენ, ტაივანი გაქრება. იაპონურად სენკაკუს, ჩინურად კი დიაოის დაუსახლებელ კუნძულებზე ნავთობისა და გაზის დიდი მარაგია. გარშემო ზღვა კი თევზით ამდიდარი. სიტუაცია მას შემდეგ დაიძაბა, რაც გასულდას იაპონიის პრემიერ-მინისტრმა განაცხადა, რომ ტოკიო კერძო მესაკუთრისგან კუნძულების შესყიდვას აპირებს. 2008 წელს იაპონია და ჩინეთი შედახდნენ, რომ სადავო ტერიტორიაზე გაზის ჭაბურღილებს ერთობლივად აითვისებდნენ, მაგრამ მოლაპარაკება 2010 წელს შეიშალა. იაპონიამ ჩინეთი გაზის უკანონო მოპოვებაში დაადანაშაულა.
Mori gafet keba Damasko shigairos damkurvelta sastumrostan saqvao mzidi mankana apetkta dachrelia 3 adamiani. Mokhtari dagmosiri sagareo sakmeda saministrom. Damasko Kairos teroristebis tsinaamdeg brzolisken mouzodebs. Ეს ტერორიზმია და უნდა შევაჩეროთ. საერთაშორისო საზოგადოება ტერორისტებს უნდა ებრძოდეს. ტერორიზმის წინააღმდეგ უნდა გავერთიანდეთ. იაპონიის სანაპირო დაცვამ ჩინეთის 5 მოქალაქე დააკავა ჰონგ-კონგიდან გამოსული მეთევზეთა გემებით ათეულობით ჩინელი აქტივისტი დაუსახლებელ კუნძულ სენკაკუზე მოხვედრას ცდილობდა. ჩინური გემები იაპონიის სანაპირო კატარღებმა სადავო კუნძულების სიახლოვეს დააკავეს. Chinetsa da Hong Kong's diplomatiuri arhebit miuazodet chueni protesti. Premier-ministris brzanebit situatsias uagvirdebit. Ministrebi koordinirebulat mokvedeben. Zomebis mkholod Yaponiis kanonebis mikhedvit mivigebt. Samkhret Koreis prezidenti Yaponiis mtavrobas egre tsodebul komfortis khalebis sakmesdan dakavshirebit reagirebas tqos. Seuli Tokiosgan bodish da kompensatsias elis am motkhovlit dres saprotesto aktsiats gaimarta. Sakme ekheba meore msofli omis droindel zaladobas. Koreelebis mtkitsebit 200,000 koreeli khali Yaponelma samkhedroebma Saroskipoebshi zalit zaiqvanis. Tu Japonia, bodis moixtis da zaralsabinas ghaurak, chven moralurat aghar davitanjebit. Imedia chveni mtavroba Yaponiisdan kompensatsias moitkhos. აფეთქებების სერია ავღანეთში კამიკაძე ტერორისტების სამიზნე ქალაქ ზარანის ბაზარი და ცენტრალური საავადმყოფო გახდა. დაღუპულია 38 და დაჭრილია 100-მდე ადამიანი. დაღუპულებს შორის ქალები და ბავშვებიც არიან. ორი აფეთქება მოხდა ქალაქის საავადმყოფოსთანაც, რომელსაც ასევე უდანაშაულო მოქალაქეების მსხვერპლი მოჰყვა. გუშინ აფეთქება მოხდა კუნდუზის რეგიონში, სადაც ტერორისტების სამიზნე ასევე ქალაქის ბაზარი იყო. დაიღუპა 10 და დაშავდა 28 ადამიანი. გაეროს 6 თვის მონაცემებით იანვრიდან ივნისის ჩათვლით აფეთქებებს 150 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა. Poliția mori automobili gaacera, romelsas didi raodenobit khelqumbarebi, asapetkebeli boçqobilobebi da sva sabrzolo masalebi gadakhomda. Teroristeba policiat sesxli gaoxsnes. Khan mokles roli shedegat teroristebi gavanadguret. Dasavlet Yaponiashi tavsma tsvimam tsqaldidoba gamoiçvia, rasats erti adamiani sitsotskhle emsxorpla, kholo ori daqargulad itvleba. Gamtenisas daqebul shtorms tsliyeri kharits moqva. Kyotos prefekturashi mokhutsi tsolkmris sakhli metsverši moqva. Mashvelebi daqargulobi ცებნას ამდომდე განაგზობენ. წყალდიდობის შედეგად კანსაის პრეფექტურაში 3500-ზე მეტი სახლი დაიტბორა. ადგილობრივების ცნობით ასეთი წვიმა ბოლო წლების განმავლობაში არ ყოფილა. Ძლიერი წვიმის ხმა გავიგეთ და გარეთ გამოვედით. დავინახეთ, რომ აზვირთებულ მდინარეს ყველაფერი დაეტბორა. საშიშროების გამო სახლიდან გავიქეცით. მახსოვს 50 წლის წინ იყო მსგავსი წვიმა, რომელმაც მინდვრები დატბორა, მაგრამ ახლანდელი წვიმა უფრო ძლიერი იყო. სოფელში წყლის დონემ რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწია. $50 მილიარდი ბრაზილიურ ეკონომიკაში მთავრობა ახალ ინვესტიციებს გეგმავს. $50 მილიარდი 5 წელზე უნდა გადანაწილდეს პირველ ეტაპზე. ბიუჯეტში 14,000 კილო მეტრიანი რკინიგზისა და გზების პრივატიზაციის ხარჯზე შევა. ეკონომიკური სტიმულირების ახალი პაკეტის განხილვას ბრაზილიის პრეზიდენტი ქვეყნის წამყვან ბიზნესმენებთან აპირებს. ანალოგიურმა საინვესტიციო ინიციატივამ ბრაზილიის ეკონომიკას შარშან სერიოზული სტიმული მისცა. ეკონომიკური ზრდის მაჩვენებლით ბრაზილიამ გაუსრო დიდ ბრიტანეთს და მსოფლიოს მეექვსე ეკონომიკა გახდა. Tambako საწინააღმდეგო უპრეცედენტო კანონი ავსტრალიაში ამერიდან სიგარეტი მწარმოებლის სახელისა და ლოგოს გარეშე გაიყიდება. სასამართლომ დააკმაყოფილა ავსტრალიის მთავრობის ინიციატივა, რაც კომპანიებს აიძულებს სიგარეტი ერთნაირ მწვანე კოლოფებში გაყიდონ, თუმცა შეფუთვაზე რჩება ნიკოტინის მავნეობის შესახებ ინფორმაცია. Tambakos მწარმოებელთა წინააღმდეგობის მიუხედავად ახალი კანონი ძალაში დეკემბრიდან შედის. Tambako შეფუთვის ერთფეროვნების შესახებ კანონის მიღება ყველა იმ ოჯახის გამარჯვებაა, ვისაც ახლობელი ადამიანი tambakos მოხმარებით გამოწეული დაავადებით გარდაეცვალა. კარგი გადაწყვეტილებაა. არ ამგონია ამ კანონმა tambakos მწარმოებლების მოგება შეამციროს, როგორც ეს გონიათ. წეველი tambakos მაინც იყიდის, მიუხედავად იმისა, თუ რა ფერისაა შეფუთვა და რა წარწერაა მას. ეს მე ამით გემშვიდობებით ახალი ცხრაზე კი ნათია ლაზაშვილთან და დაბრუნდება ნახვამდის.